და ჩვენ არ ვეთანხმებით მათ მიერ წარმოდგენილ ფასთა ცვლის იმ კომპონენტებს, რა ნაწილშიც ისინი თვლიდნენ, რომ უნდა შეცვლილიყო. არ ვეთანხმებით და მომავალშიც ფიქრობ, ასეთი არგუმენტების შემთხვევაში არ დავეთანხმებით და ვერ დავეთანხმებით. სპეციალური წესია მიღებული ეს, რომელიც 2018 დადგენილება, სადაც მითითებულია ნებართვის მფლობელსა და ნებართვის გამცემს შორის ურთიერთობები, რომელიც ხელშეკრულების პირობებით არის განსაზღვრული. შესაბამისად, ეს სახელშეკრულებო პირობებიც არასწორად არის დაცული, მეტიც დარღვეულია მათი მხრიდან და შესაბამისად ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებითაც ვრჯელობთ. კომპანიამ თუ თქვათ რეაგირება არ მოახდინა და ფასი ისე ვისტატო, აი რა ბერკეტები აქვს აკრებულოს და ზოგადად თვითმმართველობას. შემთხვევით არ აღნიშნე მე 2018 დადგენილება, იქ არის სახელშეკრულებო პირობების დარღვევის სხვა კრიტერიუმები და შესაბამისი დავშოთ სანქციების გატარების სხვადასხვა საშუალებები. შეიძლება ეს იყოს ფინანსური სანქციები? რა თქმა უნდა, ეს შეიძლება იყოს ფინანსური სანქციები მათ შორის.